აი აქ ხედავთ ჩრდილს. ან აქ ხედავთ ჩრდილს. წაშლილია ფოტოშოპი. ეს არის სამეცნიერო საბჭო. აქ არის ყველა ის ადამიანი, რომელიც ელიავას დროს იყო რომელიმე განყოფილების გამგე და ან დირექტორი ან რაღაც. აი ორი ადამიანი არის აქ, რომელიც შესაძლებელია ერთ-ერთი იყო ელიავა. ეს სურათი იყო გადაღებული ორი კვირით ადრე, ვიდრე დააპატიმრებდნენ ელიავას და თუ შეხედავთ კარგად, არის რა ვიღაცის დაბადების დღეზე არიან, ყველა არის მხიარული და აი შუაში ელიავა არ ჩანს რომ უხარია. იმიტომ რომ უკვე ნამდვილად იცოდა რაც ელოდებოდა, იმიტომ რომ მის გარშემო მისი მეგობარი იყო პაოლო იაშვილი, ალექსანდრე ჯიქია, რომელიც ინჟინერი იყო და რომელმაც ჰესები ააშენა საქართველოში. ძალიან ბევრი ადამიანი იყო უკვე დაპატიმრებული იანვარში. ელიავა სახლიდან წაიყვანეს, ცოტა ხნის შემდეგ მისი ცოლიც წაიყვანეს და ერთი თვის თუ რამდენიმე თვის შემდეგ ასევე ჰანა, რომელიც მათი შვილი იყო, სულ ყველა. და ნუ მოასუფთავეს იქაურობა. ეგ როდესაც აღმოაჩინეს პასტერის რუკა და სხვა შეიძლება ბერლინის რუკაც იყო და ასე შემდეგ, დასწამეს რომ ეს აგენტი. ხო, რაც აგენტი არის, დიახ, აგენტი არის.